მშვიდობის აღურებთ ქრონიკა 9 საათზე. ახლა ამბობს ინე ჭანტურაია გაგაცნობთ. საქართველოს ბანკის ზუგდიდის ფილიალზე თავდასხმას მესამე დღეა ეძებენ. მისი ვინაობა ამდრომდე უცნობია. Ორი დღის განმავლობაში იკითხებოდნენ ბანკის თანამშრომლები და მოქალაქეები, რომლებიც თავდასხმელმა 21 ოქტომბერს ძევლად აიყვანა. Უწყების ცნობით გათავისუფლებული მოქალაქეები პერიოდულად კვლავ დაიკითხებიან. საქართველოს ბანკის ზუგდიდის ფილიალი ამდრომდე დაკეტილია. შენობაში გრძელდება საგამოძიებო ღონისძიებები. 21 ოქტომბერს უცნობი შეერაღებული პირი თავს დაესხა ბანკის შენობას და იქ მყოფი 43 ადამიანი მძევლად აიყვანა. მოქალაქეების ნაწილმა სამართალდამცველთა დახმარებით შენობის დატოვება მოახერხა. ნაწილი მოლაპარაკების შედეგად გათავისუფლდა. ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლით მიმდინარეობს. Დებოდათ ირაკლის სესიაშვილის თქმით, შინაგან საქმეთა მინისტრმა გომელაურმა ერთადერთი და სწორი გადაწყვეტილება მიიღო, როცა აქცენტი ადამიანის სასარგებლოდ გაკეთდა და არავინ დაშავებულა. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, თავდამსხმელი, რომელიც ბანკში შეიჭრა, საკმაოდ კარგად იყო მომზადებული და სავარაუდოდ სამხედრო ან სპეციალური მომზადება ჰქონდა გავლილი. საკმაოდ კარგად მომზადებულ თავდასხმელთან ჰქონდა საქმე, რომელსაც როგორც ჩანს და ექსპერტებიც ამაზე საუბრობენ, რომ ჰქონდა როგორც სამხედრო ან სპეციალური მომზადება გავლილი, ასევე ფიზიკურად საკმაოდ კარგ ფორმაში იყო და რაც თავარია, ეს თავდასხმა როგორც ჩანს ჰქონდა კარგად დაგეგმილი, განსაზღვრული ჰქონდა ყველა დეტალი, მათ შორის გათვალისწინებული ჰქონდა და ალბათ იცოდა კიდევაც თუ რა ფორმით, რა სახით მოქმედებენ ოპერატიული სახელმსახურები და საგამოძიებო უწყებები. რამდენადაც მაგალითად იმდენად აღჭურვილი იყო, რომ ბიოლოგიური მასალა არ დაეტოვებინა, ერთ-ერთი ასე ვთქვათ მაგალითია. და რაც ყველაზე საშიში იყო, მის ქცევაში, მის მოთხოვნებში ჩანდა, რომ ის წამსვლელი იყო ყველაფერზე. ის მზად იყო აეფეთქებინა ხელყუბარა, ის მზად იყო მოესპო როგორც საკუთარი სიცოცხლე, ისევე იქ ყოფი ძეულების. ყველა საერთაშორისო სტანდარტით, ყველა პოლიციურმა ძალამ შესაბამისი პოლიციური ღონისძიების გატარებისას პირველ რიგში უნდა გადაარჩინოს მოქალაქის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ირაკლის სესიაშვილმა გადაცემა პოზიციაში დავით გარეჯის საკითხზეც ისაუბრა. დეპუტატის თქმით, ყველა ღირსეული ქართველისთვის გასახარი უნდა იყოს, რომ ეს რუკა ნაპოვნია. Რა ფორმით დღეს ვსაუბრობთ ამაზე, რაც მე ვიტყოდი, რომ ყველა ღირსეული ქართველისთვის გასახარი უნდა იყოს, რომ ეს რუკა არის ნაპოვნი. ესაა რეალობა. დღეს გაახსენდა თქვენს, რომ კი, გარეჯი საქართველოა. მაგრამ აბსოლუტურად სხვანაირად ჭიჭიკებდნენ მანამდე. 2012 წლიდან მარტო ამ კაცთმოძულეებს ძალაუფლება კი არ ხელიდან კი არ გამოუტაცეთ. ჩვენ ამათ გამოუტაცეთ ის ძალაუფლება, რომლითაც ისტორიულად დაამახინჯებდნენ ჩვენ ქვეყანას. გვეუბნებია, რომ რაო, ეხა აზერბაიჯანთანო აპირებთ ურთიერთობის გაფუჭებასო? აზერბაიჯანთან ურთიერთობის გაფუჭებას კი არ ვაპირებ, აზერბაიჯანთან სწორედაც რომ სტრატეგიული ურთიერთობის განვითარებას ვაპირებ. იმიტომ რომ რაც არის სამართალი, რაც არის საერთაშორისო შეთანხმება, იმის ახსრულებას ვაპირებ. რაც შედის იმის ინტერესებში და ჩემ ინტერესებში. და რა ის რომ ერთი მოტყუებული დარჩეს, იმიტომ რომ ვიღაცა სამშობლოს გაყიდვა შეუძლია. COVID-19. 13224 ადამიანია საქართველოში ახალი კორონავირუსით დაინფიცირებული. გუშინ კიდევ 6 ადამიანი გარდაიცვალა. თებერვლიდან დღემდე 22803 დადასტურებული შემთხვევა, მათ შორის გამოჯანმრთელებულია 9401. გარდაცვლილია 178. კარანტინის რეჟიმში ამ მომენტში 4408, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 3145. COVID-სასტუმროში 1848 პაციენტი იმყოფება. ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკაში 49 პაციენტია რეანიმაციულ განყოფილებაში. აქედან მედიკოსების შეფასებით, ცხრის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა, ხოლო 33 პაციენტს მუდმივად ჟანგბადი მიეწოდება. კლინიკაში 204 პაციენტია მოთავსებული, რომელთაგან 148 თერაპიულ განყოფილებაშია და მათ სხვადასხვა ხარისხისა და პროცენტულობის პნევმონია აღინიშნებათ. ოფში 204 პაციენტი იმყოფება COVID-19 ინფიცირებული, 14 პაციენტი გამოგვიჯანმრთელდა და გაეწერა ბინაზე, 6 პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდა და გადაყვანილ იქნა საკარანტინო სივრცეში. დღესაცხოვრებით დაახლოებით 15-დან 20 პაციენტამდე გამოჯანმრთელებას.
Kutaisis infekciur daavadebata samkurnalo klinikashi 68 COVID-infitsirebuli patsienti ganagzobs mkurnalobas, mat shoris 2 jamtelobis mdgomareoba kritikulat mzimea. 9 usimptomo patsientma klinika datova da iseni sakarantino sivrtseshi gadaiqvanes. Kutaisis infekciurshi ramdenime arasrulzlovania, romelta jamtelobis mdgomareoba sashualo simzimisaa. სოფლიოში კორონავირუსის გავრცელების მასშტაბი იზრდება. გასული 24 საათის განმავლობაში სოფლიოში ინფიცირებულთა რიცხვი თითქმის 9 მილიონით გაიზარდა და 42 მილიონს მიუახლოვდა. 6460 შემთხვევა ფატალურად დასრულდა. სიკვდილიანობის მაჩვენებელი 1,153,000 აღწევს. COVID რეიტინგში კვლავ შეერთებული შტატები, ინდოეთი და ბრაზილია ლიდერობენ. თუმცა გასული დღეღამის განმავლობაში ახალი შემთხვევების ყველაზე დიდი მაჩვენებელი ევროპის კონტინენტზე დადასტურდა, სადაც უკვე მოქმედებული ზომები უფრო მკაცრდება. საფრანგეთმა კომენდანტის საათი კიდევ 38 დეპარტამენტში გამოაცხადა. კომენდანტის საათი ამოქმედდა საბერძნეთის რამდენიმე რეგიონშიც. ეპიდსტატისტიკა მზარდია ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში. გასული დღეღამის განმავლობაში სომხეთში ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა 2306 მოიმატა. ვირუსმა 10 ადამიანი მსხვერპლა. 825 გაიზარდა COVID-დადებითი პაციენტების რიცხვი აზერბაიჯანში. თურქეთში გარდაცვლილთა რაოდენობა 71 ინფიცირებულთა რიცხვმა კი 2000-ზე მეტით მოიმატა. COVID-ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში მეოთხე ადგილზე მყოფ რუსეთში 24 საათში თითქმის 16,000-მდე პაციენტი დარეგისტრირდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 1,900,000-ს მიუახლოვდა. შეერთებული შტატების საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის მეორე და ბოლო სატელევიზიო დებატები ტენესის შტატის ქალაქ ნეშვილში გაიმართა. 90 წუთის განმავლობაში განიხილეს 6 საკითხი. მათ შორის COVID-19-ამ ბრძოლა, ამერიკული ოჯახები და მათი ჯანმრთელობის დაზღვევა, კლიმატის ცვლილება, ეროვნული უსაფრთხოება, მართველობა და რასობრივი საკითხები ამერიკაში. 29 სექტემბრის დებატების შემდეგ საპრეზიდენტო დებატების კომისიამ ახალი წესები შემოიღო, რომლის მიხედვითაც კანდიდატების 2-წუთიანი შესავალი სიტყვით გამოსვლისას მეორე მხარის მიკროფონი გათიშეს, რათა თავიდან აეცილებინათ მხარეთა მიერ ერთმანეთისთვის ხელის შეშლა. გუშინდელი შოუ წესების დაცვით ჩატარდა, მონაწილეებმა მხოლოდ რამდენჯერმე შეაწყვეტინეს ერთმანეთს გამოსვლა. New England-ის სამედიცინო ჟურნალმა, რომელიც ყველაზე სერიოზული სამედიცინო გამოცემაა, პირველმა დაწერა, რომ პრეზიდენტ ტრამპის მიერ პანდემიის შესაჩერებლად გაწეული ძალისხმევა იყო აბსოლუტური ტრაგედია. ასე რომ, მეგობრებო, მე მივხედავ ამ კრიზისს. მე მას დავასრულებ და გარწმუნებთ, რომ სამოქმედო გეგმა გვაქვს. ჩვენ ხსნით ქვეყანას, ჩვენ თავიდანვე შევისწავლეთ ეს ვირუსი. როდესაც მე ჩინეთიდან ფრენები აგზავნე, რამდენიმე თვეში ის ამბობდა, რომ მე ქსენოფობი ვარ და ეს მოქმედება ნაადრევად შევასრულე. სომხეთის პრეზიდენტი არმეც არქსიანი პარიზში ემანუელ მაკრონს შეხვდა. საფრანგეთის პრეზიდენტმა სომეხ კოლეგას ელისეს სასახლეში უმასპინძლა, სადაც მთიან ყარაბაღში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები განიხილეს. სომხეთის პრეზიდენტი პარიზში ბრიუსელიდან ჩავიდა. იქ ის საგარეო საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს კომისარ ჟოზე ბორელს და ევროპული საბჭოს თავმჯდომარე შარლ მიშელს შეხვდა. სარქისიანს იმედი აქვს, რომ ნატო და ევროკავშირის ლიდერები მთიან ყარაბაღში საბრძოლო მოქმედებების შესაჩერებლად ყველაფერს გააკეთებენ. ლევილის ისტორიულ მამულში რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. მომავალ წელს დაიწყება უშუალოდ ლევილის შატოს რეაბილიტაცია და სამუზეუმო სივრცეების მოწყობა. სარეკონსტრუქციო სამუშაოების პირველი ფაზის საორგანიზაციო საკითხები საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, საფრანგეთში საქართველოს საელჩოს თანამშრომლებთან და ლევილის მუნიციპალიტეტის მმართველი საბჭოს წევრებთან განიხილა. აქვე ვიმსჯელეთ პროექტის მეორე ფაზაზე, რომელიც მომავალ წელს დაიწყება და გულისხმობს ლევილის შატოს რეაბილიტაციას და სამუზეუმო სივრცეების მოწყობას. ამ წუთებში თბილისში დიდი ღომში ერთსართულიანი ქიმწმენდის შენობის სახურავი იწვის. ადგილზე მობილიზებულები არიან მეხანძრე მაშველები, დაშავებული არავინაა. ცეცხლი ლოკალიზებულია, მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები.
სხვა თემები. გიორგი მიქაუტაძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნის თანამდებობა დატოვა, რადგან ის საქართველოს უზენაესი სასამართლოს პლენუმმა სამოქალაქო საქმეთა პალატის თავმჯდომარე დაირჩია. მოწვევაში განმარტეს, რომ კანონმდებლობით აღნიშნული თანამდებობა საბჭოს მდივნის თანამდებობასთან შეუთავსებელია. რაც შეეხება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ახალ მდივანს, 30 ოქტომბერს საქართველოს მოსამართლეთა 22 რიგარეშე კონფერენციაზე აირჩევენ. Karlshi სამართალდამცველებმა წარსულში მრავალჯერ, მათ შორის ყაჩაღობის, ქურდობისა და ქურდული სამყაროს წევრობისთვის ნასამართლები მამაკაცი ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის ბრალდებით ცხელკვალზე დააკავეს. გამოძიების ცნობით ბრალდებული თანამზრახველებთან ერთად ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეთეთის მიმდებარე ტერიტორიაზე საავტომობილო გზაზე თავს დაესხა მოქალაქეს და გაიტაცა მისი ავტომობილი. გატაცებული ავტომობილი ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ოსიაურის მიმდებარე ტერიტორიაზე იპოვეს. დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Წვეთის რაიონულ სასამართლოში გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმეზე დაკავებულ არასრულწლოვანთა პროცესი გაიმართება. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარე დასკვნითი სიტყვი წარდგება სასამართლოს წინაშე. Ორი ბრალდებული სასამართლოზე ჩვენების მიცემაზე უარს აცხადებს. Როგორც ადვოკატები ამბობენ, მათი დაცვის ქვეშ მყოფები თავიანთ პოზიციას დასკვნით სიტყვაში გამოხატავენ. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული 6 არასრულწლოვანი საქმე გამოძიება ცალკე გამოყო, მათგან 4-ს გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ძალადობა მონაწილეობასა და თავისუფლების უკანონო აკვეთას ედავება, ხოლო 2-ს გარდა ამუხლებისა გამოძიება ედავება განზრახ ჯგუფურად ჩადენილ მკვლელობას. სასამართლოს ხდომა გამომნარეკინა, რომ მხარეებმა ამოწურეთ კეცეულების წარმოდგენა, მათ შორის წერილობითის გაგრძელდება მხარეთა დასკვნითი სიტყვა. ბრალდების მხარე წარმოადგენს დასკვნით სიტყვას და ამის შემდეგ ჩვენ მხარეს მოგვეცემა დაცვის მხარეს შესაძლებლობა გონივრული ვადა, რომ მოემზადოთ სათანადოდ წარუდგეთ სასამართლოში დასკვნითი სიტყვებით. Imedia სასამართლო განსროს ამ გონივრულ ვადას და იქნება დაახლოებით, მე ვფიქრობ, 2 კვირა. სამოქალაქო აქტის რეგისტრაცია და შესაბამისი მოწმობის მიღება ელექტრონული ფორმით გახდება შესაძლებელი. ცვლილებათა პაკეტი მთავრობამ გუშინ დაამტკიცა. სულ 7 სახის სამოქალაქო აქტი დარეგისტრირდება ელექტრონული სახით. რეგისტრაციის მოწმობებიც ელექტრონული სახით გაიცემა. მოქალაქემ განაცხადი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში უნდა გააკეთოს. ის უნიკალურ სარეგისტრაციო ნომერს და მის შესაბამის საიდენტიფიკაციო კოდს მიიღებს, რომლის მეშვეობითაც უკვე პორტალ MyGov.gz-ზე გამოქვეყნებული სამოქალაქო აქტის რეგისტრაციის მოწმობის ჩამოტვირთვას უკვე ნებისმიერ დროს შეძლებს. კანონპროექტით გათვალისწინებული ძირითადი რეგულაციები კი 2021 წლის 1 თებერვლიდან ამოქმედდება. ქართული ოცნების სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოზარ სუბარი საარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოსკოვის გამზერზე შეხვდა მოსახლეობას. დეპუტატობის კანდიდატმა ისაუბრა ამორტიზებული ლიფტების სახლით ჩანაცვლებაზე, საცხოვრებელი ფართების დაკანონებასა და საბავშვო ბაღების მშენებლობაზე. მოსკოვის გამზირმა სრულიად შეიცვალა იერსახე. ერთ კვირაში მაქსიმუმ 10 დღეში გაიხსნება ძალიან მაგარი ხეივანი ბულვარი, რომელიც ყოფილი ტრამვაის ადგილას არის და ეს იქნება საუკეთესო სასეირნო ადგილი, აი საყვარელი ადგილი ყველა მოსკოვის გამზირელისთვის. თუმცა ეს არ არის ბუნებრივია საკმარისი და ჩვენ პირობას ვაძლევთ, რომ ყველგან სადაც კი ამის საშუალება არის, აქ გაკეთება ძალიან კეთილმოწყობილი პარკები. ეროვნულ გმირს ზაზა დამენიას 48 წელი შეუსრულდებოდა. კაპრალი დამენია ვაზიანის მე-11 მექანიზებული მსუბუქი ქვეითი კომანდოს მესამე ასეულში მსახურობდა. ის ცხინვალის მისადგომებთან სანგარში ჩავარდნილ ხელყუბარას გადაეფარა და 3 თანამებრძოლი გადაარჩინა. ოზურგეთში საქართველოს თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა და ოჯახის წევრებმა ეროვნული გმირის ხსოვნას პატივი მიაგეს და მისი საფლავი გვირგვინით შეამკეს. მისი თავდადება, მისი გმირობა თითოეული ქართველისთვის არის სამაგალითო და მე ღრმად ჯერა, ღრმად წამს, რომ მისი იდეა, რომელსაც შეეწირა ზაზა დამენია, ქართველი ხალხი ამ იდეას ოდესღაც აუცილებლად მიიყვანს ბოლომდე. გმირის შვილობა ძალიან, რა თქმა უნდა, სასხავლო არის, მაგრამ ყველაფერთან ერთად ძალიან დიდი ტვირთია და პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ოდესღაც ასე ვთქვათ, ბჭყალებში გადავს ესეთი ნიშა, რომ ხარ ამ ხელ ადამიანის შვილი, გიწევს რომ ყოველთვის იარო სწორ გზაზე და სწორ პირდაპირ გზაზე და არასა გადაუხიო. ჩვენ არასდროს სხვის მიწაზე არ გვეჭირა თვალი, ყოველთვის ჩვენსაც გვედევებიან და ყოველთვის ჩვენი მიწა წყალი გვაქვს და საცავი და ჩვენი შვილებიც ამ სულისკვეთებით იზრდებოდნენ და საზამ ეს სვალი პირდაპირ მოიხადა სამშობლოს წინაშე.
ქრონიკა 9-ზე ამიდა ასრულდა. ახალამბებს დაუბრუნდებით 10-ზე დღის ყველა სიახლეს წაიგითხავთ ჩვენს ვებგვერდზე იმედი news.gr. ასევე გვისმინეთ რადიო იმედის ეთერში. იმედის ეთერს კი ახლა განაგზავს იმედის დილა გემშვიდობებით 10-მდე.